დიდი ბრიტანეთის პარლამენტში ისტორიული კენჭისყრა დასრულდა კანონმდებლებმა ბრექსიტის შესახებ ტერეზა მეის მთავრობის გეგმას მხარი არ დაუჭირეს უცხოეთის ეს და სხვა სიახლეები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოკოლაჟში. დიდი ბრიტანეთის პარლამენტში ისტორიული კენჭისყრა დასრულდა კანონმდებლებმა ბრექსიტის შესახებ ტერეზა მეის მთავრობის გეგმას მხარი არ დაუჭირეს ამის შესახებ BBC წერს. ბრექსიტამდე 73 დღით ადრე ტერეზა მეის გეგმას მხარდაჭერა 202 კანონმდებელმა გამოუცხა და 422-მა კი წინააღმდეგ მისცა ხმა. ბრექსიტის საკითხზე დებატები მთლიანობაში 8 დღის განმავლობაში გაგრძელდა. მას 55 საათი და 43 წუთი დაუთმეს, რა დროსაც სიტყვის უფლება 425-მა კანონმდებელმა გამოიყენა. კენჭისყრის შემდეგ ტერეზა მეიმ განაცხადა, რომ მომდევნო ნაბიჯების გადადგმამდე სურს დარწმუნდეს, რომ პარლამენტის ნდობით სარგებლობს, რის შემდეგაც ოპოზიციის ლიდერმა ჯერემი კორბინმა მოითხოვა, რომ მეორე დღეს მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების შესახებ კენჭისყრა გაიმართოს. კორბინმა ასევე აღნიშნა, რომ 1900-იანი წლების შემდეგ ეს პარლამენტში მთავრობის ყველაზე დიდი მარცხია. Я всегда считала, что лучший способ двигаться вперёд. კენიაში სასტუმროს თითქმის ერთ დღიანი ალყა დასრულდა. ამის შესახებ ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა. ინფორმაციას BBC ავრცელებს. პრეზიდენტის განმარტებით ყველა თავდამსხმელი ლიკვიდირებულია. ადგილობრივი სამართალდამცველების ცნობით, რადიკალების სამიზნე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ორგანიზებული კონფედერაცია იყო. კონფედერაციის ერთ-ერთი შეკრება სწორედ სასტუმრო დუსიტში უნდა გამართულიყო, თუმცა ბოლო წუთებში ადგილ მდებარეობა შეიცვალა. კენიის დედაქალაქის ცენტრალურ ნაწილში თავდასხმა ადგილობრივ ვი დროით 15 საათზე დაიწყო. სასტუმროსა და მიმდებარე ტერიტორიაზე 4 შეიარაღებული პირი შეიჭრა. ისინი ავტოპარკინგზე ასაფეთქებელ მოწყობილობებს ისროდნენ, შემდეგ კი სასტუმროს შენობაში შევიდნენ. ამ დროს ერთ-ერთმა თავდამსხმელმა თავი აიფეთქა. სროლის ხმები რამდენიმე საათის განმავლობაში ისმოდა. ოპერაციის დაწყებიდან გარკვეული დროის შემდეგ სამართალდამცველებმა განაცხადეს, რომ ყველა თავდამსხმელი ლიკვიდირებული იყო, თუმცა 16 იანვარს დილის საათებში სასტუმროს ტერიტორიაზე სროლის ხმა კვლავ გაისმა. თითქმის ერთდღიანი თავდასხმისა და ოპერაციის დროს სამართალდამცველებმა სასტუმროს შენობიდან 100,000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია განახორციელეს. თავდასხმას 14 ადამიანი შეეწირა, 30 კი დაშავდა. დაღუპულებს შორის არიან ამერიკის შეერთებული შტატებისა და დაუდასტურებელი ცნობით დიდი ბრიტანეთის მოქალაქეები. მომხდარზე პასუხისმგებლობა ალ-შაბაბმა აიღო. მექსიკის ყოფილ პრეზიდენტს ენრიკე პენია ნიეტოს ნარკობარონ ელ პაჩოსგან ქრთამის სახით 100 მილიონი დოლარის აღებაში ადანაშაულებენ. როგორც მექსიკური მედია იუწყება, ენრიკე პენია ნიეტოს მიერ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი დამნაშავისგან ქრთამის მიღების შესახებ ინფორმაცია ნიუ-იორკში გამართული სასამართლო პროცესის დროს გახდა ცნობილი. ჟურნალისტების ცნობით, კოლუმბიელმა ნარკომოვაჭრემ ჩვენების მიცემის დროს მოსამართლეს უთხრა, რომ მექსიკის ყოფილმა ლიდერმა სოლიდური თანხა 2012 წელს თანამდებობაზე დანიშნამდე მიიღო. აღსანიშნავია, რომ მექსიკელი ნარკობარონი მეტსახელა დელ პაჩო სწორედ ენრიკე პენია ნიეტოს პრეზიდენტობის დროს დააკავეს და ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაიყვანეს, სადაც ამჟამად მისი სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ელ პაჩოს ადვოკატი ამტკიცებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი თანხას მექსიკის ორ ყოფილ პრეზიდენტს, ენრიკე პენია ნიეტოსა და ფილიპე კალდერონს უხდიდა. ორივე ყოფილი ლიდერი ბრალდებას უარყოფს. Президент Бразилии Жаир Болсонаро ბრაზილიის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით 25 წლის მოქალაქეებისთვის 4 ერთეული იარაღის შეძენა კანონით დაშვებული იქნება. ახალი კანონის მოწინააღმდეგეები შიშობენ, რომ ეს ნაბიჯი ბრაზილიაში კვლელობების და ძალადობის რიცხვს გაზრდის. ბრაზილიის პრეზიდენტ ჟაირ ბოლსონაროს განკარგულებით 25 წლის მოქალაქეებს, რომლებიც ნასამართლები არ არიან და ისეთ უბნებში ცხოვრობენ, სადაც კრიმინოგენული სიტუაცია რთულია, 4 ერთეული იარაღის ყიდვა შეეძლებათ. ახალი კანონი ბრაზილიის 27 შტატზე გავრცელდება. მანამდე ბრაზილიაში მოქმედი კანონით იარაღის შეძენამდე მოქალაქეს უნდა განემარტა, რისთვის სჭირდებოდა იარაღი. ბრაზილიის ახალარჩეული პრეზიდენტის თქმით, ეს კანონი სუბიექტური იყო და ამიერიდან ყველა მოქალაქეს ექნება თავდაცვის საშუალება. ამასთან ახალი კანონით საზოგადოების თავშეყრის ადგილებში იარაღის ტარება კვლავ აკრძალულია. ბრაზილიაში მხოლოდ 2017 წელს 64,000-ზე მეტი მკვლელობა მოხდა. როგორც ოპოზიცია აცხადებს, იარაღის შეძენაზე დაწესებული შეღავათები ძალადობის ესკალაციას შეუწყობს ხელს.
Нью-Йоркში მდინარე ჰუდსონზე გადებული ხიდი კონტროლირებადი აფეთქების საშუალებით დაანგრიეს. ხიდს, რომელიც 60 წლის წინ ააგეს, წელს ექსპლუატაციის ვადა ამოეწურა. ამის შესახებ ნიუ-იორკ პოსტი წერს. ხიდის დემონტაჟს მეგაპოლისის მცხოვრებლებიც აკვირდებოდნენ. სანაპირო დაცვის სამსახურს ხიდის გარშემო კილომეტრიანი რადიუსი გადაკეტილი ჰქონდა. ასევე მის შემცვლელ ხიდზე, რომელიც 2017 წელს ააგეს, მოძრაობა 45 წუთით აკრძალეს. სწორედ ეს დრო დასჭირდა ძველი ნაგებობის აღებას.